ფაქტას ადამიანს ასაკმებს და მე მოგიყვებით მარტივ მაგალითს. აი გიждებია მაგალითზე, იმიტომ რომ მე გადამეთქვა, გადამემთხვა, შემემთხვა, ბოდიში არასწორი სიტყვა თქვი. სვანეთში მიყვარს მარიამების შეხვედრა და უშგულში არის მშვენიერი ეკლესია და იქ არის მარიამების შეხვედრა ძალიან კარგი და ოჯახთან ერთად შარშან მიყავი უშგულში. და ჯერ ნუ დიდი ხნის დიდი ხანი არ ვიყავი ნამყოფი, ჩავედი უშგულში და ყველა სახლს აწერია გესთაუსი, სასტუმრო. ყველა სახლს. გავჩერდით ერთ სახლში, ბევრნი ვიყავით, ძალიან მოვილხინეთ. დილით ჩამოვედი და ბავშვებისთვის მოვინდომე სუვენირების შეძენა. ბრჭყვიალა ქვა კაჟი, რომელიც დინარეს მოაქვს 20 ლარი. პატარა სვანური კოშკი, ხელით გამოთლილი, ღირს 20 ლარი. მე რა თქმა უნდა, სამი შვილი მყავს, ორი პატარა, ერთი უფროსი, ამოვიღე ჯიბიდან ფული და იმისათვის, რომ ორივესთვის მეყიდა ფული, გადავიხადე და ძალიან გამეხარდა. იცით რა გამეხარდა? ეხა უნდა ავდგე, მაგრამ არ ვიცი როგორ გამოჩდება. როდესაც მე ქალბატონს 100 ლარიანი გაუწოდე იმისათვის, რომ მეყიდა რაღაცა, მან ჯიბიდან ამოიღო ბღუჯა. ბღუჯა მოიყო ფულის ქალბატონოა და ბღუჯა და აი ხაც ტანში მაჟრიალებს, იმიტომ რომ სიამოვნებისგან აი გეფიცებით რა. დინაღამ დააკოცნე ის ქალი. აი ეს არის ტურიზმის გავლენა. ონდე სხვანაირად არ კეთდება. აი ესე კეთდება, როდესაც ჩვენ მიზნობრივ ბაზრებზე დავდივართ, როდესაც ჩვენ მნიშვნელოვან ღონისძიებებს ვატარებთ, როდესაც თქვენ მოხდებით მიზნობრივ ბაზრებზე.